Dres khelisulebam miigo antisamartsebrivi da antieuropuli gadaqvatileba Nika Guaramesdan dakavshirebit. Nika Guarames patimroba ar aris visi pirati sakit aramed es aris khelisulebs khidan eurointegratsiis protsesis ganzra shepetkheba. Sakartvelos kartvel khalks mis absolutur umravlesobas romelsats istoriuli archevani didi khania upe gaketebuli aks evropisgan gadaeca 12 puncte შესაძლებლობა. 12 ნაბიჯი, რომელიც მიგვიყვანს შინ ევროპაში. რუსული ოცება კი ყოველდღიურად გვიჩვენებს უკუსლას, იფორმებს სასამართლოს, ხელისუფლების ყველა შტოს, აღმავებს პოლარიზაციას, ზღუტავს თავისუფალ სიტყვას და ამით ამყარებს ავტოკრატიულ ოლიგარქიულ რეჟიმს საქართველოში. სასამართლოს დღევანდელი გადაწყვეტილება სინამდვილეში კი ოლიგარქის ნების აღსრულება ევროპას ნათლად და მკაფიოდ ეუბნება, რომ არაფრად მიაჩნია მათი რეკომენდაციაც და ქართველთა დიდი უმრავლესობის ნებას გახდნენ ევროპული ოჯახის წევრები. ამის ფონზე საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი ახდენს საკუთარი ევროპული მისაღებების დეკლარირებას, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ. Საუბრობს ევროინტეგრაციასა და პოლარიზაციის შემცირებაზე, სამოქალაქო თანხმობაზე. დიახ, სამოქალაქო თანხმობა და პოლიტიკური პოლარიზაციის დასრულება არის მოქალაქეების უდიდესი უმრავლესობის ნება. თუმცა მოსახლეობა არ არის პოლარიზებული პირით, არის ერთიანი ევროპულ მისწრაფებებში. თუმცა სამოქალაქო თანხმობა ვერ მოხდება პოლიტიკური ტყვეების არსებობის პირობებში, ისევე როგორც ევროინტეგრაცია ვერ შედგება თავისუფალი მედიის დატყობების პირობებში და პარალელურად. შესაბამისად, მოუწოდებ ქალბატონ სალომე ზურაბიშვილს, თუ მისი სიტყვები არ არის ლიტონის სიტყვები, თუ მას ნამდვილად სურს დეპოლარიზაცია და სამოქალაქო თანხმობის პროცესის რეალურად განხორციელება, გადადგას ერთადერთი სწორი და სამართლიანი ნაბიჯი. Გამოიყენოს მისთვის კონსტიტუციით მინიჭებული უფლება და დაუბრუნოს თავისუფლება ნიკა გვარამიას. დიდი მადლობა.